გამარჯობა. მოგესალმებით სოფელი არბოშიკიდან, ქიზიყიდან, მე ვარ სოლომონ გოგაშვილი, ანსამ ჩვენებურების წევრი. მივესალმები აი ამ წამოწყებას, გადაცემ აკუსტიკის წამოწყებას, რომელიც სახლიდან სახლში ესეთი ლაივ ჩართვები არის და ყველა მუსიკოსი და მომღერალი თავის მელოდიებს ასრულებს და ასე ვთქვათ, განწყობას გიქმნის თავისივე სახლიდან და მოგვიწოდებს რომ დავრჩეთ სახლში. მადლობა ყველა ექიმს, მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ზრუნავს ჩვენზე და ვინც ზრუნავს აი ამ წესრიგისთვის და ჩვენი ჯანმრთელი მომავლისთვის. დღესდღეობით ყველაზე განსაკუთრებულად საჭირო პერიოდი ამ ყველაფრისთვის და მე ერთადერთი ინსტრუმენტი, რომელიც მაქვს სახლში, ეს არის ერთი საუკუნის ფანდური დაახლოებით, რომელიც ბებიაჩემისგან მაქვს, ქრისტინე ჯანიკაშვილისგან დანატოვარი და ამაზე სენტიმენტალური და სევდიანი მელოდიები ისედაც არიკვრება და მე დავუკრა მელოდიას, რომელიც 5-6 წლის ასაკში, დაახლოებით 1985-6 წლებში ვასწავლა ბებიაჩემმა ფანდურზე დაკვრა და ერქვა ფეხი მაღლა კასანკო. მამამისი უკრავდა თორმე ამ მელოდიას ზალ ჯანიკაშვილი ძალიან ძალიან ადრე. მე-20 საუკუნის დასაწყისში და ფეხი მაღლა კასანკო ეგეთი ქიზიყური მელოდიაა და მე დავუკრა აი ამ მელოდიას აი ამ ჩვენ ძველ ფანდურზე. ეხლა მინდა მცირე ისტორია ვთქვა ისევ, რადგანაც უძველეს სახლში მიყოფები 1866-71 წლებში ეს სახლი აშენებული და მე პაპა ბებიამ გამზარდა და ძალიან კარგად ყვებოდნენ რომ აი 1924-35 წლებში ქორწინეს, მაგრამ ძალიან კარგად იყო ისევ შემორჩენილიო ის ტრადიცია, რომლებიც ქართველებს გვახასიათებდა აი ამ კომუნიზმის პერიოდამდე, თავისი თლილი ჭიქით ავსვამდითო, დიდი ჭიქებით არ ავსვამდითო და აი ესე ღამის 12 საათამდეო მიდიოდაო სმა ქეიფიო რა, ესეთი გამართული ოღონდ თლილი ჭიქითო და მეორე 12 საათის შემდეგო გამოგვამოჯიბრებები და ისინი მიდიოდაო ქორწილში. ხო და კარგი მეფანდურე და კარგი მოდა, ახლა მოდაირები არა მყავს ისეთი დაირაზე დამკვრელი და კაი დაირით და კაი ფანდურით მიდიოდა მე ესეთი განიერი ცეკვავე თქვენ ხოლმე და მე ახლა ერთ-ერთ საცეკვავო მელოდიას დავკრავ, რომელიც თვითონ მითხრა, რომ აი ამ პერიოდში ეგეთი საცეკვავო მელოდია არსებობდა ქორწილებშიც კი, ესეთი მოსმენის ბურბურა ქონდა. Thank you.
Maş. Ada peri imazı peyurat karga diye ki ne var? Bir de çöns araba bu dediğin ya da peyurat pro guvara vertmane thi tu guvara da kamdi atas çel veta da guvara vertmane thi. Çam thelba si guvarulu si xarulu tu kuyenda thel tehdamızas.